გამარჯობა, ეს ესეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღემდე გადაცემას მე მალხაზ რეფიაშვილი ჩემს კოლეგა მარიამ ტაკინძესთან ერთად წავიდა. მოგესალმებით. დღეს სტუმრებთან ერთად სამნიშნულოვან ჰეშტეგს მიმოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში სამოქალაქო აქტივისტი რაშენ ზიადალიევი ჩაგვარჩევა მარმეულიდან და მოგვიყვება 8 თებერვალს მომხდარი ინციდენტის შესახებ. შეგახსენებთ, ის პოლიციამ სწორედ 8 თებერვალს ადმინისტრაციული წესით დააკავა. თუ რა მოხდა და რას უკავშირებს ამ ფაქტს რაშენი, თავად გაგვაცნობ შეტანებს. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი ფსიქიატრი ნანა ზავრადაშვილი იქნება. თუ რა მდგომარეობაა ქვეყნის მასშტაბით ფსიქიკური ჯანმრთელობის სტაციონარულ დაწესებულებაში ადამიანის უფლებებისა და მომსახურების ხარისხის მხრივ, ამ თემაზე კვლევა ფონდმა გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისის დაფინანსებით მოამზადა. ნინა ზავრადაშვილი იქნება ჩვენი სტუდიის სტუმარი, სწორედ კვლევისა და საქართველოში არსებული რეალობის შესახებ მოგვიყვება ის. გადაცემის მესამე ნაწილში კი ეროვნული კონფერენციის უკეთესი განათლებისთვის შესახებ უნდა ვისაუბროთ. კონფერენციას საქართველოს სამქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში არაფორმალური განათლების ცენტრი ატარებს. ცენტრის ხელმძღვანელი ანა კვიზინაძე მოგვიყვება უფრო მეტს. აქვე გახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერშივართ ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ მოგწეროთ თემები და საკითხები, რომლებიც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. და სანამ პირველ თემაზე გადავალთ, მახას უნდა წავიკითხოთ აუცილებლად ეს ამბავი. დღეს უზენაესმა სასამართლომ ევროპული საქართველოს ლიდერი თბილისის ყოფილი მერი გივი უგულავა თბილისის განვითარების ფონდის საქმეზე თანხის გაფანგვაში დამნაშავედის თქმა საქართველოს ისმის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის დ და ახალ მუხლის მესამე ნაწილის ა და ბ ქვეყნებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის მას 3 წლითა და 2 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუზა და ცნობისთვის ეგრეთ წოდებული ფონდის საქმეზე სასამართლომ გადაწყვეტილება უზენაესმა სასამართლომ მიიღოს ზეთირი მოსმენის ანუ მხარეების მოსმენის გარეშე. პრინციპში ეს არის ბოლო ამბავი, ჩვენ ველოდებით დააკავებენ თუ არა თბილის პროფილ მერს დაახსრულებას გადაეცემა ეს საქმე და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. და თუ როგორ განვითარდება მოვლენები, გავახსენებ და მოვყვებით შემდეგ გადაცემაში. და დღეს ანუ გასი თემის უნდა გავახსენოთ და დავიწყოთ ჩვენ გადაცემა 8 თებერვალს სამოქალაქო აქტივისტი რაშენ ზიადალიევი მარნეულში პოლიციამ ადმინისტრაციული წესით დააკავა. მას პოლიცია ადმინისტრაციული სამართალ დარღვევათა კოდექსის 173 მუხლის დარღვევას ედავება, რაც პოლიციისადმი დაუმორჩილებლობას გულისხმობს. სასამართლო პროცესი, რომელიც დღეს 10 თებერვალს დილის 10 საათზე იყო ჩაისმული, პოლიციის არ გამოცხადების მიზეზით ჩაიშალა. როგორია სამოქალაქო აქტივისტის ცხოვრება მარნეულში, დაუძღოდა წინ დაკავების ფაქტს და რას უკავშირებენ მიმდინარე პროცესებს რაშენ ზიადალიევის შემოგვიერთება სკაიპით და დეტალებს გაგვაცნობს. როგორც გითხარით, 8 თებერვალს დააკავეს რაშენ ადმინისტრაციული წესით და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა. გამარჯობა, გესმით ჩვენი რაშენ? ამ დიახ, გესმით. მოგესალმებით პირველ რიგში. პირველ რიგში ჩვენს მოგესალმებით და მადლობას გადაგიხდით გადაცემის მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენს. რაშენ, დავიწყოთ ზოგადად სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ საუბრით. თუ როგორია და რას ნიშნავს იყოს სამოქალაქო აქტივისტი მარნეულში და თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება უკავშირდებოდეს ეს დაკავების ფაქტი და ინციდენტი, რომელიც წინ და ყოველივეს თქვენს აქტივიზმს? პირველ რიგში ძალიან განსხვავდება რეგიონები, მაგალითად თბილისში სამოქალაქო აქტივიზმი ასე თქვათ უფრო ადვილია ვიდრე მარნეულში, იმიტომ რომ მარნეული ძალიან კონსერვატული რეგიონია, ქალაქია და აქ რაღაც როდესაც ხარ რაღაც საუბრობ ადამიანის უფლებებზე, ადამიანის თავისუფლებებზე, რაღაც დემოკრატიაზე, ამ შემთხვევაში ძალიან რთული სიტუაციას ხარ ძალიან ბევრ შემთხვევაში. მაგალითად ჩვენ არ გვაქვს მაგალითი იმისა, რომ ადამიანი საუბრობდა ადამიანის უფლებებზე, თავისუფლებებზე და ძლების შემდეგ გახდა წარმატებული. მაგრამ ძალიან ბევრ მაგალითები გვაქვს იმისა, რომ თუ ახალგაზრდა მუშაობდა სულში, ან პოლიციაში, ან თვითმმართველობაში, გახდა წარმატებული. ან თუ შენ ხარ სამოქალაქო აქტივისტი, შენ ვერ იქნებ წარმატებული ამ ქალაქში. ამ ასე თქვა სტერეოტიპ არსებობს ზოგადად მთელი მარნეულის მუნიციპალიტეტში. აი გაგიმეორებ კითხვას, თქვენ სამოქალაქო აქტივიზმზე ბევრი ხმენია, ჩვენ ისე ვისაუბრია ხო ამ საკითხებზე. რამდენად შეიძლება უკავშირდებოდეს თქვენს აქტიურობას ის ინციდენტი, რაც მოხდა? ხო მანამდე წინუსწრებდა ადგილობრივი ხელისუფლების კრიტიკა, არა მარტო ადგილობრივი, არამედ ცენტრალური ხელისუფლებისაც. რამდენად შეიძლება დავინახოთ კავშირი ამ ორ ფაქტს შორის?
ამ სამ თვეში, ორ თვეში ჩვენს მხრიდან განხორციელდა, ასე ვთქვათ, აქტივობა ლუკას რაძის გარდაცვალების გამო იმ საქმესთან დაკავშირებით მარნეულის პოლიციის წინ. ანუ ჰქონდა პერფორმანსი და 4-5 დღის წინ ჩვენ ჰქონდა აქცია, საპროტესტო აქცია მარნეულის თვითმმართველობის წინ, მარნეულის დაღუპულ ბიუჯეტთან დაკავშირებით. აი ამ აქციამდე, ჩვენ აქციამდე, ჩვენს მიმართ აქტიურ ახალგაზრდების მიმართ იყო მუქარა, მუქარი იმისა, რომ რა იქნება, არის რა იქნება 2 დღის შემდეგ, რა აღმოჩნდება შენ ჩანთაში მაგალითად 1 თვის შემდეგ. ანუ ყოველთვის ვინც აქტიურად არის ჩართული საზოგადოებაში არსებული სხვადასხვა პრობლემების მოგვარებაში, ამ ახალგაზრდების მიმართ ყოველთვის არსებობს მუქარა. და დაახლოებით ორი თვის წინ 5 დეკემბერს ჩემს ბიჭაჩემის სახლში განხორციელდა ჩხრეკა. ამ ჩხრეკის მთავარი მიზანი ის იყო, რომ ჩემ ბიჭაჩემი დაეხმაროს ქართულ ოცნებას ამ 20 წლის არჩევნებში. და მეც მუშაობ საქართველოს დემოკრატიული ინიციატივაში და სამართალიან არჩევნებში კოორდინატორი, ასე ვთქვათ, ქალაქ მარნეულში და ძალიან აქტიურად ვიყავ ჩართული 2018-ის და ასევე 2019-ის არჩევნებში და ამ კსით უნდათ რომ განეთრალონ ასე ვთქვათ რაშან ზიადალიევს. და რაშან ზიადალიევის მაგალითზე აჩვენონ, რომ აი ნახეთ, რაშან ზიადალიევი აქტიური საუბრობდა სხვადასხვა პრობლემებზე საჯაროდ და ნახეთ რა მოხდა. თუ თქვენ იქნებით ასე აქტიური, თუ თქვენ ისავლეთ ამ თემებზე, იგივე მოხდება თქვენს თავზე. ანუ რაშან ზიადალიევის მაგალითზე უნდათ რომ დააშინონ აქტიურ ახალგაზრდებს, აქტივისტებს. ეს დასახელება სამოქალაქო აქტივიზმს. სწორედ ამ ყველაფრის ფონზე საინტერესოა რა მოხდა 8 თებერვალს, რომ მოგვიყვეთ და როგორ მოქმედებდა პოლიცია თქვენთან მიმართებაში. ვიღავე დაახლოებით იყო საღამო 9 საათი, ვიღავ ერთ-ერთი სუპერმარკეტში, ქალაქის ცენტრში. გამოვედი მაღაზიიდან, ესეთო სუპერმარკეტიდან და დაახლოებით 2-3 წუთის შემდეგ გააჩერა, ესე ვთქვათ, პოლიციის მანქანა ჩემს გვერდით და უნდოდა ჩემს სურათის გადაღება. მაგრამ მანქანიდან, ანუ მანქანის შიგნიდან უსურდა ჩემს სურათის გადაღება. ამ შემთხვევაში მე ჩემს მხრიდან რა თქმა უნდა იყო უარი, ამის შემდეგ გამოვიდა მანქანიდან და ზუსტად ამის შემდეგ უკვე დაიწყო ჩვენ შორის კომუნიკაცია. და ანუ მანამდე არ წარადგინა თავიანთი თავი, ასე თქვა, არ წარადგინა გაჩერების მიზეზი და პირდაპირ სურდა ჩემს სურათის გადაღება. გადმოვიდა მანქანიდან, იმ შემთხვევაში ჩემი მოთხოვნა მხოლოდ იყო ის, რომ წარადგინეთ თქვენი თავი, ვინ ბრძანდებით, იმიტომ არ ეცვა საპოლიციო ფორმას, იყო სამოქალაქო ფორმაში და ჩემი მოთხოვნა მხოლოდ ის იყო, რომ ვინ ბრძანდებით, ან სახელი და გვარი და ჩემი გაჩერების მიზეზი რა არის. მაგრამ არც ერთი, ასე ვთქვათ, მოთხოვნას არ წარადგინა და ამის შემდეგ მე გადავიღე, ასე ვთქვათ, მანქანის სურათი და უკვე ამის შემდეგ ზუსტად დაიწყო იძულებითი გადაღვანა სამმართველოში. მაგრამ იქ გავიკვირე, რომ ისინი უკვე იყვნენ ინფორმირებული, რომ მე ვიღავ სუპერმარკეტში. ანუ ერთ-ერთმა პოლიციამ მითხრა, რომ აი შენ ვიღავ სუპერმარკეტში, მეც ვიღავ შენს გვერდით. ამ შემთხვევაში გავიკვირე, რომ ეს ძალიან კარგად ორგანიზებულია პოლიციელების მიერ. დასთან კიდე კითხვა, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის დღევანდელი სასამართლოს დაკავშირებით. ჩვენ ველოდით, რომ დღეს დილით იქნებოდა შენი სასამართლო პროცესი, გადაიდო იმის გამო, რომ არ გამოსვლდნენ პოლიციის თანამშრომლები. ხო, რა მიზეზი დაასახელა შინაგან საქმეთა სამინისტროს პროკურატურამ, რატო არ გამოუცხადითო და რა მოლოდინები გაქვს ზოგადად სასამართლო პროცესების მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ სამოქალაქო აქტივისტებისგან მუდმივად გვესმის, რომ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი და მაინც და მაინც სამოქალაქო აქტივისტების ნდობით არ სარგებლობს. ამიტომ გვაინტერესებს ელით თუ არა საკუთარი სიმართლის პოვნა სასამართლოში და რას ამბობენ, რატო არ მოვედით პროცესზე. როდესაც მე ვიყავი სამმართველოში, პოლიციელმა აღნიშნა, რომ რაშან შენ სასამართლო პროცესი ჩატარდება ქალაქ რუსთავში ორშაბათს 10 საათზე. ანუ ზუსტად აღნიშნა, რომ აი ორშაბათს 10-ზე რუსთავში ჩატარდება შენ სასამართლო პროცესი. ჩვენ საერთოდ იმ დროსაც ვიყავით იქ, მაგრამ აი როდესაც ვიყავით იქ, პოლიციელმა დამირეკა, რომ არა, ორშაბათს არ ჩატარდება სხვა დროს.
ანუ ზუსტი დროსაც არ მითხრა, მაგრამ მოვედი მარნეულში, შევედი პოლიციის შენობაში, ასეთ სამართველოში და თავიდან პოლიციამ შეადგინა ოქმი. ანუ ორი დღის შემდეგ მოხდა ასე ვთქვათ ფაქტი, ამბობენ რომ შენ ხარ დამნაშავე, მაგრამ ორი დღის შემდეგაც არ არის შეთანილი სასამართლოში სარჩელი პოლიციელების მხრიდან. და აი ერთი საათის შემდეგ პოლიციელმა შეიტანა ბონისის სასამართლოში სარჩელი. ანუ ვფიქრობ იმაზე, რომ ეს მოხდა ასე ვთქვათ სამშაბათს, მაგრამ სამშაბათს საღამოს, მაგრამ აი ორი დღის შემდეგაც არ იყო შეთანილი სარჩელი სასამართლოში. ეს არის სასაცილო, რომ თუ არ დამნაშავე, რატომ არ არის ორი დღის განმავლობაში მაინც და მაინც რატომ არ იყო შეთანილი სარჩელი სასამართლოში. რაც ეხება სასამართლოს, ისი ვიცით უკვე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდანაც განხორციელდა კვლევები, ანგარიშები, შეხვედრები და ასე შემდეგ, მაგრამ რეგიონებში მდგომარეობა უფრო ასე ვთქვათ ცუდია. არ ვიცი რა იქნება, ჩემი დაკავება ასე ვთქვათ 173 მუხლი ითვალისწინებს, ან 1000 ლარიდან 4000 ლარამდე ჯარიმას, ან ასე ვთქვათ თავისუფლების აღკვეთა, ასე ვთქვათ 15 დღე, ან ჩვეულებრივ შენიშვნა. არ ვიცი ზუსტად ახლა რა იქნება, სასამართლო სისტემა ვიცით რა მდგომარეობაშია და არ ვიცი ჯერჯერობით ბონის როგორ გადაწყვეტილება მიიღება. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მხარდაჭერას. თქვენ არაერთი პოსტი ნახეთ სოციალურ ქსელში, ასევე აქცია გამართა თქვენს მხარდასაჭერად. აი სწორედ ასეთი პროცესების დროს სოლიდარობას რა მნიშვნელობა ენიჭება, ესეც რო გვითხრათ ბოლოს და დაგემშვიდობებთ. კი, ძალიან მნიშვნელოვანი სოლიდარობა ერთმანეთის მიმართ. ეს არ არის პირველი ფაქტი, რასაც ხორციელდება, ასე ვთქვათ, პოლიციელების მხრიდან მარნეულში. ისინი ფიქრობენ, რომ ამ ასე ვთქვათ ფრჩხალებში დაშინების გზით განეთრალონ ახალგაზრდებს, მაგრამ რა თქმა უნდა, ასე არ იქნება. ჩვენ ვიქნებთ უფრო აქტიურები. ბოლოს და ბოლოს შეიქმნება მარნეულში ძალიან დიდი სამოქალაქო საზოგადოება. ეს მუქარა ხორციელდება ჩვენს მიმართ, აქტივისტების მიმართ ძალიან ასე თქო ინტენსიურად ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში. მაინცება ჩვენ ვართ აქტიური და ეს არის ამის სიმბოლო, რომ ამის შემდეგაც ვიქნებით აქტიური, როგორც არის საჭირო. გავაკეთებ ის, რასაც არის საჭირო დემოკრატიული ქვეყნის აშენებისთვის, მარნეულში, რეგიონში და მთელ საქართველოს განვითარებისთვის. მადლობა რასთან, მადლობა სამოქალაქო აქტივიზმის წარმატებებს, ინსტრუქტორებს და დაგემსწრებლებს. რასთან ზიადალიევი სამოქალაქო აქტივისტი მარნეულიდან მონაწილეობდა ჩვენს გადაცემაში, შეგახსენებთ, რომ 8 თებერვალს დააკავა პოლიციამ 173 მუხლის დარღვევის ბრალდებით ადმინისტრაციულ სამართლებრივ კოდექსის და სასამართლო პროცესი ჯერ არ გამართულა, როგორც აღმოჩნდა ბოლნის ქუჩანიშნებს და არა რუსთავში, სადაც დღეს ელოდებოდნენ რაშანი და მისი უფლება დამცველდა. ჩვენ ახლა გავასუქებთ შემდეგ პროცესებსაც და სანამ მეორე თემაზე გადავალთ მანქანს, ვიდეო უნდა ვნახოთ. არასდროს გაიმართა დისკუსია სამოქალაქო პლატფორმის და იუნსის ორგანიზებით. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო, თუ რა საკითხებს განიხილავდნენ ამ შეკრებით ფარგლებში და დავგუნდებით შემდეგი თემით. ნახოთ ვიდეო. სოლიდარობის პლატფორმა არის EMC-ის ორგანიზების შექმნის სივრცე, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა საქართველოში მცხოვრებს, სხვადასხვა რელიგიურ და ეთნიკურ უმცირესობებს და არამარტო უმცირესობებს. არიან ჩვენ ყავს წარმომადგენლები ქვემო ქართლიდან, ყავს ჯავახეთიდან, ანუ სომხური თემიდან, ყავს წარმომადგენელი აჭარლიდან, ანუ ქართველი მუსლიმები და ასევე პანგისის ხეობიდან და მეც გახლავართ პანგისის ხეობიდან აქტივისტი. ეს სოლიდარობის პლატფორმა ძალიან კარგი შესაძლებლობაა ჩვენთვის, რომ უკეთ გავეცნოთ ქვეყანაში სხვადასხვა რეგიონებში მიმდინარე პროცესებს, თუ რა აწუხებს და რა გამოწვევებს წინაშე დგანან სხვადასხვა რელიგიური თუ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები. მაგალითად, აი სოლიდარობის პლატფორმის შექმნამდე მე არ მქონდა ინფორმაცია
ზერელად ვიცოდი თუ რა ხდებოდა მაგალითად აჭარაში მეჩეთის შენობლობასთან დაკავშირებით თუ რა გამოწვევების წინაშე იდგა მაგალითად ჯავახეთში სომხური თემი ან ქვემო ქართლში ეთნიკურად აზერბაიჯანელები და ასე შემდეგ და ეს არის ამან მე საკმაოდ ინფორმაციული გამოდგმა ჩემთვისაც და ჩემი პირადი გარკვეულწილად განვითარებისთვისაც მნიშვნელოვანია ვისაც ეთნიკური უმცირესობების მხრივ თავი გამოწვევი არის ქართული ენის სწავლების პრობლემა, ხარისხიან განათლება და ხელმისაწვდომობა. ასევე პრობლემა არის მათი პოლიტიკური თანამონაწილეობა და სამოქალაქო აქტივობა. ანტისის შემთხვევაში მთავარი პრობლემა არის ის დომინანტური ზერა, რითაც თქვათ ხელისუფლება და ზოგადად საზოგადოება უყურებს ანტის თემს და ეს არის რაღაცა ტერორიზმის საფრთხის რაღაცა ზერით ყურება ამ ხეობის მიერ და თქვათ აჭარის შემთხვევაში ამ ბოლო პერიოდში თავად პრობლემად მაინც ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის საკითხი იყოსა, მაგრამ ასევე არის ფესების მშენებლობის პრობლემა, ხარისხიან განათლება და ხელმისაწვდომობა, განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში, თქვათ იგივე ინგლისური ენის ცოდნა და სხვა პრობლემები. და ამ ყველაფრის შესახებ ჩვენ ერთმანეთს ვიზიარებთ იმ გამოცდილებას, რაც ჩვენი სამოქალაქო აქტივიზმის განმავლობაში დაგვიგრძნობა. საქართველოში სხვადასხვა არადომინანტური ეთნიკური თუ რელიგიური ჯგუფები, ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები სხვადასხვანაირად განიცდიან ამ ქვეყანაში, არსებულ სისტემაში ჩაგვრას და გარიყვის პოლიტიკას, ხო? და შესაბამისად გვინდოდა დაგვენახა ის საერთო შეხების წერტილები, რაც ქონდა მაგალითად ეთნიკურად ქართველ მუსლიმს და ეთნიკურად აზერბაიჯანელ მუსლიმს, პანკისტელს და ეთნიკურად სომხებს. და ოთხივე ერთად, ხო? და ამ პროცესში ვფიქრობდით, რომ ყველაზე კარგი საშუალება ამ შეხების წერტილების დანახვის იქნებოდა რეგულარულად შეხვედრა და ერთმანეთის ამ გამოცდილებების გაზიარება, ხო? რეალურად მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც საერთოობა იყოს და მე დაკნობული ვარ, რომ არის მაგალითად მე ჩემი როგორც ეთნიკური აზერბაიჯანელის გამოცდილებასა და ეთნიკურად სომეხის ან ეთნიკურად ქრისტის ან ეთნიკურად ქართველი მუსლიმის გამოცდილებას საქართველოში იმ არსებულ სისტემაში ამ ქვეყანაში, რას ვქვია დისკრიმინაცია ეთნიკური უმცირესობების და რელიგიური უმცირესობების, რას ვქვია დომინაცია კულტურული, პოლიტიკური, ეთნიკური და რელიგიური მათ შორის. სახელმწიფოს პოლიტიკა პრინციპი წლების განმავლობაში იყო ასე ვთქვათ დომინანტური ხედვა ჰქონდა ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების მიმართ, რაც გამოიხატებოდა პოლიტიკის სხვადასხვა მიმართულებით განხორციელებაში. ზოგჯერ ეს იყო არ დანახვის პოლიტიკა, რომ თითქოს რელიგიური უმცირესობები არ ცხოვრობენ საქართველოში, ან მათი თითქოს გადამალვის და გადაფარვის პოლიტიკა, იყო მათი უსაფრთხოების წილში დანახვის პოლიტიკა, რომელიც ძველ სხვა რეგიონთან მიმართებას ეცხელდება და რაღაც კუთხით გამომდინარეობს სეპარაციის ფიშებისგან. და საზოგადოებას პრინციპში დომინანტურად აი ამ ხედვებიდან გამომდინარე უყურებს ხოლმე რელიგიურ და ეთნიკურ უმცირესობებს, რაც ძალიან ბევრ სისტემურ პრობლემას უქმნის ამ ჯგუფებს. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტთ, რომ აქტივისტებთან და ამ ჯგუფის წევრებთან ერთად უფრო ხმამაღლა ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, რასაც ეს ზოგადი პოლიტიკა იწვევს ამ ქვეყანაში. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და გავაგრძელებთ, დავიწყებთ შემდეგ ჰესტებს, უფრო სწორად ქვეყნის მასშტაბით ფიქური ჯანმრთელობის დაცემაურ დაწესებულებებში, როგორი მდგომარეობაა ადამიანის უფლებებისა და მომსახურების ხარისხის კუთხით. ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარი იქნება ნანა ზავრადაშვილი. ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცემაურ დაწესებულებებში შეფასება განხორციელდა ფონდის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისის მიერ. თუ როგორი რეალობაა ამ მიმართულებით ქვეყნის მასშტაბით და რა ტენდენციები გამოიკვეთა, ნანა ზავრადაშვილი შემოგვიერთდება და მოგვიყვება უცნობ სტუდიაში. პირველ რიგში მადლობა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში და ვისაუბრეთ დღეს ამ თემაზე. პრინციპში თანამი რაღაცა კვლევის კონკრეტულ დეტალებზე გადავიდა, მანამდე ისეც ზოგადი კითხვა უნდა დავუსვათ კვლევაში, როგორი ტენდენციები გამოიკვეთა იმის შესახებ, თუ რა გამოწვევით წინაშე დგას ეს სისტემა და რა რეალობაში გვიწევს ცხოვრება, ხო? იმიტომ რომ გარდა იმ დეტალების და ასევე ზოგადი სურათი უკეთ ავიღოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით.
რეალობა არის ის, რომ ფსიქიატრიულ რომ დაწესებულებაში პაციენტები არიან ძველი მდგომარეობაში. ძირითადი პრობლემა გამოიკვეთა ის, რომ ხანძრება ცხოვრობენ ის პაციენტები, რომლებსაც არის ფსიქიატრიული სტაციონარული მდგომარეობა, საავადმყოფოს სიღრმეს, არამედ საცხოვრებელი ჭირდება, არ აქვს საცხოვრებელი გამოთვლის თავშეფარების ფუნქციას, რის გამოც მათ ისინი მოწყობილები არიან საკუთარ გარემოს, არ აქვს ადეკვატური სტომატური მომსახურება ჯანმრთელობის, არსებული აქვს საზოგადოებაში დაბრუნება, ინტეგრირება და ასე შემდეგ და იზოლაციაში არიან საზოგადოებისაგან წლების განმავლობაში. მეორე პრობლემა, რაც გამოიკვეთა, არის ის, რომ ნარკოლოგია და ფსიქიატრია ვითარდება არის ხალხად რეგულირებადი დარგი და რაც უარყოფითი საისახება როგორც ფარგზე ფსიქიკურ თავმთავრობაზე, ასევე საისახება, იმიტომ რომ განსაკუთრებით უკანასკნელ პერიოდში ძალიან გამრავლდა ასე ვთქვათ ორმაგი დიაგნოზები, როგორც ფაქტორული ნერვის მოხმარებით გამოწვეული ფსიქოზები, ასევე ფსიქიკური აშლების მქონე პაციენტები მომეხმარეს სხვადასხვა ფსიქოაქტიური ნივთიერებას. ამ შემთხვევაში აუცილებელია ამ ორი დარგის კოორდინება და ინტეგრირება ადეკვატური მომსახურებისთვის. ალბათ ნენა, რამდენად განსხვავდება რეალობა რეგიონების მიხედვით? მაგალითად, აჭარაში ამ მხრივ რა რეალობის წინაშე ვართ და აი კვლევის ჩატარების პროცესში რეალობის საკითხი როგორ იყო, რამდენად იყვნენ ეს დაწესებულებების წარმომადგენლები, პერსონალი, პაციენტები, პაციენტის ოჯახის წევრები მზად იმისთვის, რომ თქვენი კითხვებისთვის ეპასუხოთ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ხო თავიდანვე უნდა მეთქვა, რომ ეს კვლევა შეფასება ფსიქიატრიულ პაციენტებს განხორციელდა ჯანმრთელობის ინიციატივით ხელმოჭრით და ამის გამოც ყველა დაწესებულება რეალურად იყო შეფასების საერთო პრობლემა არ შეკვია შეფასების ჯგუფს კვლევის ჩატარებისთვის. რაც შეეხება პაციენტებს, პაციენტები მიჩნეულები არიან ასე ვთქვათ სხვადასხვა ინტერვიუების თავის აზრის დაფიქსირებას, იმიტომ რომ სახალხო დამცველის შედის ხოლმე პერიოდულად, მაგრამ ოჯახის წევრები კითხავს არიდებდნენ ინტერვიუს საშკარად და თავსარიდებდნენ მონაწილეობას. აქ გამოიკვეთა ასისტენტი ჯოსეფი ისეთა საკითხავე ძნელია იყო პაციენტები როგორ ფიქრობენ ცხოვრობენ ცნობით და მატრიალებასთან არ კავშირდებიან გულშემატკივარი, ან არ იშვიათა საკითხავე. ან სწორედ უარს ამბობენ პაციენტს, ვინ საკითხავს. ისინი ფას არიდებენ ასე ვთქვათ ობიექტური ინფორმაციის მოწოდებას, ან ფიქრობენ რომ თუ იყო რაღაც თავის ან პაციენტზე ისახება უარყოფითად, ან გამოწერენ პაციენტის სიმიერ და სხვადასხვა მიზეზია ფაქტი, რომ აქტიურად არიან არ მონაწილეობენ კონფლიქტებში. ის არის რომ სტიგმაა და ერიდება, რომ საფიქსირო რომ მათი ოჯახის ახლობელი არის წარმოქმნილი. რაც შეეხება აჭარის სიტუაციას, უნდა ითქვას, რომ რეგიონის განსხვავდება სიტუაცია. ზოგიერთ რეგიონში უფრო მძიმეა, ძირითადი სიმძიმე გამოიხატება იმაში, რომ არის მოძველებული ინფრასტრუქტურა, რომელიც მოვლენა ორდება და რემონტდება და მიგობესდება, ასე ვთქვათ, ის არა ინტერნეტებით, როგორიცაც ვისურვებდით. და აჭარაში გარემოც და უკვე თითქმის, არა, აჭარაში მოხდა საოცარი რამ. ფსიქიატრიული დაწესებულება იყო მონოპროფილური და გახდა მულტიპროფილური. სახლი შეიცვალა და დაარქვა ბათუმის სამედიცინო ცენტრი. როგორც წესი, მულტიპროფილური სავალდებულში ფსიქიატრიული დაწესებულების გახდა არ ხოლმე პრობლემა, მაგრამ აქ ორი ფაქტორი ხოლმე ფსიქიატრიული დაწესებულებაში ძალიან კარგია. უნიკალური ფენომენ ფაქტია, რომ ფსიქიატრიული დაწესებულება იყო მონოპროფილური, აქეთ შემოემატა და დაღუპულებები ფსიქიატრიული ტიპში ემატა. გარდა ამისა, აჭარაში უნიკალური შესაძლებლობა, რომ ადგილობრივად დააფინანსოს ქართული პროექტები და ასეც მოხდა. როგორც ხუთი მობილური გუნდი მაღალთია რეგიონში დაფინანსებულია აჭარის ჩანდაცვის მიერ, ასევე ერთი მობილური გუნდი თვითონ ბათუმში ბათუმის მერიის მიერ და სიახლოვეს პირველი ამბიზა, უნდა ითქვას, რომ არის მართლაცმიან სასახარო ამბავი, დაფინანსდა ახალი ტიპის საცხოვრის სტაბილურობის კონფერენციაზე, განიცდა უცხო კაცზე და ისეც დააფინანსდა აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს.
ჩვენ სახელმწიფო ძალდებულებს დაუბრუნდებით, მანამდე მინდათ უთხოთ ჩვენ ახსენ სტიგმები, რომლის გამოც შეიძლება ადამიანები ვერც დაუბრუნდნენ ღიად ამ საკითხებზე. ხო, მინდათ სწორედ აი ამ თემებზე ვისაუბროთ, როგორია ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანის ყოველდღიური ცხოვრება, რა ბარიერებს აწყობა ის საკუთარ ცხოვრებაში და რა სტიგმების დაძლევა უწევს გარდა ამ ადამიანს თვითონ, რომელიც შეიძლება დაწესებულებაში იყოს, ასევე მის ოჯახს, იმიტომ რომ მისი ოჯახიც ხდება აი ამ სტიგმის სფერში შეიძლება. Да, ბევრი ბარიერის დაძლევა უწევს. ეწია რომ გასაკვირველია პირველი არის ის რომ მიღებაც ხო რომ დაავადებ ის ადამიანებს არ უნდა თქო მიიღონ რომ ეს ფაქტი რომ აქვს ეს დაავადება ახლა რომ ეს დაავადება და მიაკითხონ ეთიკს ანუ ეთიკს ისეთას არ აკითხავ ეს სიგნის ბრალია რომ ვაიქო არ თქვავენ არანორმალურად ან შეშლილად და აი ეს ძარლები ფიზიკურ ავადმყოფობის ძარლები არ არის ის ის და საგიზეა სწავლობთ რო არ მოხდეს, ამიტომაც არის კარგი რომ ინტეგრირებულია ზოგადად პროფილის სამომწყებში, თუ ის პროფილოსი საკუთარ არ იყოს კონტექსტ გამოყოფილი იდეა. მეორე პრობლემა, რასაც აღწევენ, ეს არის ამ ადამიანებს არაადეკვატური დახმარების მიღება, უჩიფერეცირებული სამშენებლო ადამიანის წინდებოდეს დახმარება დასაქმებაში, განათლების მიღებაში, ანუ შეიძლება სტუდენტი იყოს და ალბათ გახდეს ხო? ამ ხოლმე ამ პროფილის შეცვლა ან დახმარება სხვა ახალი განათლების მიღებაში, ამის შესაძლებლობა არ აქვს. დაუშვათ აქვს სამსახური და თავის საუკეთესო გამო ვეღარდება ამ სამსახურის გაგრძელება. ისევ პრობლემა იქნება დასაქმება და სამსახურის მოძიება და განთქმის შემორჩენება სამსახურის როგორც თულში კითხავს. ამიტომაც არ აკითხავს იგიაც. ზიადეთ ფიქრობთ დასაქმებულება სამსახურის შემორჩენება პრობლემაა. ეკონომიკური პრობლემა საწყდება პირველ ეს ინდექსური სტრესსაც ხდება, ნუ ეს რო ავად ფაქტორი ახლობელი და დახმარება შეიძლება ვერ აღმოჩნდეს. და მეორე კი არის რომ ეკონომიკური ამისთვის საფრთხებია დროს ახარჯის ოჯახის წერს. ხო, ამის გამო თვითონაც სოციალურად პრობლემა ექცევა და შეიძლება სოციალურ საფრთხეზე დაბრუნება დაიწიონ. თავად ანუ თემა საკმაოდ ცელია, პროგრამა ძალიან ბევრია, მაგრამ აიც რო დავუბრუნდეს სტაციონარულ დაწესებულებაში არსებულ რეალობას, როგორც აღნიშნეთ, რამდენიმე დაწესებულებაში შესაძლოა იყოს გარემონტებული, თუმცა ზოგად პირობებზე რო გვესაუბროთ, რა პირობებში უწევთ პირებს ამ დაწესებულებაში ცხოვრება და რამდენად ღებულობენ იმ სერვისს, რაც წესით ხელს უნდა უწყობდეს მათ მდგომარეობის გამოკეთებას, ასე ვთქვათ. და რამდენად არის საკმარისი აქტივობები, რაც შესაძლოა დაეხმარებათ სოციალიზაციაში და დაბრუნებაში, ასე ვთქვათ. აქვე ამ თემის გაგრძელება, რამდენად არის საკმარისი, რაც გვაქვს, იმიტომ რომ ეს მე ანუ ჩვენს ახსენეთ, რომ ადამიანები თავშდაფარებენ, იმიტომ რომ სხვა წესასწრელი არ აქვს და ამ დროს შეიძლება ვიღაცა ვერ პოულობდეს თავის ადგილს, სწორედ იმიტომ რომ დაკავებულია. რამდენად არის ეს განკომოჩი აი თქვენი კითხვა ყოველთვის პოზიციონია და მე დაგითხრათ ეს ფსიქიატრული სტაციონარი არის ძირითადი ეს ძირითადი რგოლი ფსიქიატრული მოსახლეობის მეთოდებს ფაქტორ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც მაღალი სტანდარტი და ეს ჰუმანური ამისათვის უნდა მოხდეს ამ სტაციონარის ფილოსოფიის რეფორმირება თვითონ სამოწყობის ფილოსოფიის ეს არ უნდა იყოს იზოლაციის ადგილი ეს არ უნდა იყოს გარიყვის ადგილი ეს უნდა იყოს ადამიანის ხანმოკლე ადეკვატური მოსახურების სწრაფ კონკრეტულ სიტუაციაში მისთვის ადამიანს შეიძლება სტაციონარ მოსახურება უნდა მოესახროს სწრაფად ხარისხიანად ხიბლულად და შემდეგ გააგრძელოს უკვე არასკენ ახსენებს უკვე ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია იქნება თუ უნარები სახლებს უკვე უნდა გააგრძელოს თავის საცხოვრებლად თან ახლოს თემში უკვე სხვა სერვისები ანუ როგორ უნდა იყოს ისე ეს უნდა იყოს ჩაჭრე რგოლი გამწვავების დროს ანუ უკვე უკიდურეს ფუნქციაში სტაციონარი და სტაციონარის გარეთა სერვისების თლიქსელი, რომელიც იძლევა სხვადასხვა ინდივიდუალურ საჭიროებებს და შესაბამისად. ჩვენ სტაციონარში რაც შეიძლება ძირითადად ორიენტირებულია მაინც სამეტის მედიკამენტურ უზრუნველყოფას, იმიტომ რომ დაფინანსება დაფინანსება მწირია, ის რაც გვქვით, ანუ გასაფასებით გარემო პირობებს საფასებით, სამედიცინო მოსახლეობას. ფასდებით, ფასდებით არის ყველა ძალადობა, ანუ კლებების დარღვა,
და რამდენად ინტეგრირებული შეიძლება იყოს ადამიანი, რამდენად უცხო საქმიანი ადამიანი დაუბრუნდეს თქვენ. ხუთ თემას დაფასებით და აი ამ თემების მიხედვით აღწერა რომ გარემოპირობები რთულია, მიხვდეთ ის რომ რამდენიმე დაწესებულება გარემონტებულია და ეს რემონტი მიმდინარეობს, ანუ რემონტდება, მაგრამ მაინც მიზნია პირობები. იმიტომ რომ სანამ ის გარემოკდება ერთ მეორე უკვე ბადეობა და სიჭირეს განახლებას, ანუ მუდმივი ინფრასტრუქტურის ცვლილება და გარემონტება და განახლება ჯდება. მეორე ის რომ აი ადამიანები უფრო იზოლირებულები არიან და სამედიცინო მოსახურებას, ანუ მედიკამენტს იღებენ, მაგრამ ფსიქოფიზიური ადაპტაცია არ არის იმ საკმარისი და იმ ადამიანს ჩნდება. ეს სამედიცინო და ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ადამიანებს ფაქტიურად აყოლებენ იმაზე მეტყვას, ვიდრე მასაც რეალურად ჩნდება ფსიქოფიზიური სასწაულად და რეალურად უკვე დალაგება გამოდის, ხო, ადამიანს გააჩერებს სამოწყობისი და ხოლმე იმის გამო რომ ვერ წერ არ აქვს გარეთ ხარჯები გარემო ანუ ვასწავლობ. ეს სამწუხაროდ დაკავებული ასეთი პაციენტები, რომლებიც არ უნდა იყვნენ და როცა ეს 20% გამოაწევს, მეკუნდა ეს ფაქტორისტიკის სახლებში, ხო? ასე ვთქვათ, ადამიანს გაწირდება სამედიცინო მოსახურება, მიიღოს ფსიქიატრიული მოსახურება, ეს რომ გაწესდება ადგილი. ადგილების გამოწევა კი არ არის საჭირო, გამოწევა საჭირო. დიდი მადლობა ამ თემის თქვენ საერთოდ იწურება. ჩვენ სტუდიაში იყო ნანა დავრადაშვილი, ყველა მომზადა გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისის მიერ არის ეს ყველა მომზადებული, მაყურებელს კი ვუთხრათ, რომ ევროკავშირის დაფინანსებული პროექტის ფარგლებში მომზადდა ეს ყველა ფსიქიკური დამცველობა. ფსიქიკური დამცველობა და ადამიანის უფლებები. დიდი მადლობა ქალბატონო, ჩვენ გავაგრძელეთ ამ თემებზე საუბარს. ჩვენ დაგვიწყობთ და ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით მომავალში. გაგაცხადებით. ნანა დავრადაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და დავიძრათ ჩვენ კიდევ ერთი დღევანდელი ბოლო ჰეშტეგი. და ეს არის განათლება მახასიათებელი. ეს არის განათლება, განათლების შესაძლებლობის საუბრო ახლა საქართველოს სამხალათში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში ეროვნული კონფერენცია უკეთესი განათლების წინ გაიმართება. კონფერენციას არაფორმალური განათლების ცენტრი ჩაატარებს, უფრო მეტ დეტალს ცენტრის ხელმძღვანელი ანა კვირინაძე გვეტყვის, რომელიც Skype-ით შემოგვიერთდება, ის უკვე ფაზზეა. გეთმის ჩვენი ანა. მე მესმის თქვენი ხმა თქვენ. შესანიშნავად პირველ რიგში მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში არაფორმალური განათლების ცენტრის ხელმძღვანელი ანა კვირინაძეა ჩვენი Skype-ის სტუმარი და დავიწყოთ პრინციპში თემაზე საუბარი, დავიწყოთ თქვენი ცენტრიდან, თქვენი ცენტრის საქმიანობის შესახებ რო გვიამბობთ ზოგადად ანუ კონფერენციაზე გადავიდეთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა თემის დაინტერესებისთვის. რაც შეეხება ორგანიზაციას არაფორმალური განათლების ცენტრი, ჩვენ უკვე დიდი ხანია ვარსებობთ, არც თუ ისე დიდი ხანია, 2015 წლიდან ჩაეყარა ჩვენს ორგანიზაციას საფუძველი და მას შემდეგ ვახორციელებთ არაერთ პროექტს, რომელიც ძირითადად მიმართულია იმისკენ, რომ მოხდეს სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფის წევრებისთვის საგანმანათლებლო უნარების დახვეწა, ასევე სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება და სხვა, რაც არის ასე ვთქვათ არაფორმალური განათლების არსი, თითქმის აი ამ მიმართულებით გვიწევს მუშაობა. ანა, გასულ წელსაც დაუბრუნდით ზოგადად ცენტრის და კონფერენციის შესახებ, რომელიც გასულ წელს ჩატარდა. წელს რა შეიცვალა ამ შესახებ რო გვითხრათ, ვისთვის არის ეს კონფერენცია, რა მიზანს ემსახურება და რა მოლოდინები გაქვთ თქვენ? დიახ, კონფერენცია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მადლობა ამისთვისაც, რომ თქვენი ეთერის საშუალებით მივაწოდეთ ჩვენ მსმენელს ინფორმაცია კონფერენციის შესახებ. მას შემდეგ კიდევ რამდენჯერმე ჩატარდა კონფერენცია უკეთესი განათლებისთვის და ახლა უკვე მეოთხედ ვატარებთ და შევეცადეთ, რომ გავცდით საზღურებს და უკვე ვატარებთ ისეთ დიდ ქალაქებში, როგორიც არის მაგალითად ბათუმი, აღნიშნულ კონფერენციას. დაინტერესება არის ძალიან მაღალი წელსაც და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პედაგოგებს, სტუდენტებს, მოსწავლეებს აინტერესებს განათლების თემატიკა და აქტიურად არიან ჩართული და იჩენენ სხვადასხვა ინიციატივებს, რომელიც ჩვენი განათლების სისტემას უკეთეს გახდის. ამ ეტაპზე მოგახსენეთ, დიახ?
Ჩვენ დაასრულეთ კითხვა. Ამ ეტაპზე მოგახსენეთ, რომ ბათუმში ჩატარდება და ქუთაისში კიდევ თბილისთან ერთად კონფერენცია. თბილისში დაგეგმილია 16 მარტს, უკვე დასრულდა განაცხადების მიღება და საკმაოდ მრავალრიცხოვანია მსურველთა რაოდენობა და ჩვენ მოგვიწევს ალბათ, რომ გადავარჩიოთ პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, და საუკეთესო ნაშრომები შევარჩიოთ კონფერენციისთვის. რაც შეეხება ბათუმს, ჯერ კიდევ გრძელდება ნაშრომების მიღება და შეუძლია ყველა დაინტერესებულ პირს, რომელიც დაინტერესებულია განათლების საკითხებით და აქვს მოტივაცია, რომ თავისი სიტყვა თქვას ამ მეტად მნიშვნელოვანი მიმართულებით, შეუძლია ნაშრომები გამოაგზავნოს 29 თებერვლამდე ჩვენს მეილზე. თქვენ ახლა თავისი სიტყვა თქვას, ანუ კონფერენციაზე გულისხმობთ, რომ რაღაც საკონფერენციო თემები იქნება გამოტანილია, აქცენტი თბილისში უკვე დასრულდა განაცხადების მიღება. მაინტერესებს ძირითადად რა თემები ახლა პოპულარული ერთად განაცხადებაზე საუბრობთ, ანუ დარგის ექსპერტები, რომლებიც კონფერენციაზე სიტყვით უნდა გამოვიდნენ, ძირითადად რა პრობლემების მიმოხილვას აპირებენ, როგორია ტენდენცია ამ მხრივ წარსულში, ახლა როგორია და რა იმ შეიცვალა თუ არა, ქონია თუ არა თემა, რომ კონფერენციაზე ერთხმა თუ აი ეს პრობლემა საერთოდ მქონდა და წელს აღარ გვაქვს. იცით, თემატიკას ჩვენც ვთავაზობთ ხოლმე, მაგრამ თვითონ აბსოლუტურად თავისუფალია. ძირითადი ჩვენი, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია არის, რომ ეხებოდეს სასკოლო განათლებას და ძირითადად ეხება ისეთ თემატიკას, როგორიც არის მაგალითად სკოლის როლი საზოგადოებაში, როგორ უნდა გავზარდოთ, რამდენად მნიშვნელოვანია მშობელთა ჩართულობა სასკოლო ღონისძიებებში, რამდენად მნიშვნელოვანია მაგალითად ინკლუზიური განათლების დანერგვა სკოლის დონეზე, რა როლი აქვს ამ ყველაფერში მასწავლებელს, მშობელს და აი ასეთ აქტუალურ და პრობლემურ საკითხებზე ვსაუბრობთ. თქვენ კითხვა დამიშვით, რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ვთქვათ, წინა კონფერენციები გქონდა და წელსაც წარმოადგენს თუ არა მსგავს პრობლემატიკაზე თემები. Ну, სამწუხაროდ ესე მარტივად არ გვარდება მოგეხსენებათ პრობლემები და მაინც რჩება ჯერ კიდევ. აი მაგალითად ყველაზე პრობლემური საკითხი, რომელსაც ჯერ კიდევ მიიჩნევს როგორც შანს საზოგადოება უმნიშვნელოვანეს პრობლემად, იმიტომ რომ ამ თემით არის უმეტესად დაინტერესება და ნაშრომები ძირითადად ამ თემატიკაზე შემოდის, ეს არის ბულინგის თემა, ანუ სკოლაში ძალადობის თემა, რომელიც როგორც ჩანს ჯერ კიდევ მნიშვნელოვანი პრობლემა და ასევე ინკლუზიური განათლება არის აქტუალური თემა ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თბილისში და ნახოთ ბათუმში რა გამოიკვეთება, შეიძლება განსხვავებული სურათი იყოს. ანა, ერთ-ერთი თემა არის უსაფრთხო სკოლა. თქვენი მოსაზრება რომ გაგვაცნოთ კონკრეტულად ამ მიმართულების შესახებ, წერია უკვე განათლების სფეროზე მუშაობთ აქტიურად, თქვენი აზრით როგორ უნდა შევქმნათ და რა არის მთავარი განმაპირობებელი უსაფრთხო სკოლის? უსაფრთხო სკოლის განმაპირობებელი ჩემი აზრით პირველ რიგში არის იმ უნარჩვევებით აღჭურვა მოსწავლეების, რომლებიც თანამშრომლობით უნარებს გულისმობს, იგივე პრობლემური, ასე ვთქვათ, შემთხვევები, როგორ უნდა მართოს, როგორ უნდა მოაგვაროს ბავშვმა, აი ამის შესახებ უნდა იყვნენ ინფორმირებული ბავშვები და უნდა ქონდეთ შესაბამისი უნარები, რომ მოლაპარაკების გზით გადაწყვიტონ პრობლემები. ეს არის უსაფრთხო სკოლის, ნუ გააჩნია, რომ გულისმობთ ახლა უსაფრთხო სკოლაში, მე მიყვარს ერთადაც აი ძალადობის კუთხით, რომ საზოგადოების უმრავლესობა ჯერ კიდევ აღნიშნავს, რომ ბულინგი ხდება სკოლაში და ესეც უსაფრთხო სკოლის კონცეფცია რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება. სახელმწიფო უსაფრთხოება რომ უნდა იყოს უზრუნველ ყოფილი და ავალების გასაშველები, ამას არ გულისხმობთ. ეს ისედაც ცხადია. კიდევ კითხვა რომ ეს დაგისწრეთ და აგენტიდობით, იმიტომ რომ ჩვენი საიტერო დროს იწურება. ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენ რომელზე საუბრობთ თავად თქვენი კონფერენციაც საერთაშორისო გამოცდილება როგორია, რა როლი ენიჭება ხოლმე სამოქალაქო საზოგადოების ამგვარ აქტიურობას განათლების სისტემაში არსებული პრობლემების აღმოფხვრაში? ანუ არაფორმალური განათლების ცენტრები, კონფერენციები, პროფესიონალი ადამიანები, როდესაც საუბრობენ კონფერენციის დონეზე, რა როლი აქვს ამ ყველაფერს სკოლის პრობლემების მოგვარებაში?
საერთაშორისო დონეზე უმნიშვნელოვანესია საზოგადოების მონაწილეობა მსგავსი პრობლემების მოგვარებაში, რა თქმა უნდა, და მსგავს კონფერენციებს განსაკუთრებული ყურადღებაც ექცევა, იმიტომ რომ აღნიშნული კონფერენციები არის გზა მოვისმინოთ განსხვავებული მოსაზრებები, მოვისმინოთ სხვადასხვა იდეები და ინიციატივები, რომელიც საბოლოო ჯამში მოგცემს იმას, რომ ჩვენ კონკრეტული პოლიტიკა დავხვეწოთ და გავხატოთ უკეთესი, ვიდრე დღეს გვაქვს. Ну, საქართველოში ჯერჯერობით ეს ყველაფერი ნაკლებად ხდება, მაგრამ იმედი მაქვს, ჩვენ მცდელობას არ ვაკლებთ ყოველ შემთხვევაში, იმედი მაქვს, რომ მათ შორის გადაწყვეტილების მიღები პირებიც აქტიურად ჩაერთვებიან ჩვენს კონფერენციაში და მოისმენენ იმ ადამიანების ხმას, რომლებიც არიან სასკოლო საზოგადოების აქტიური წევრები. მე ვერ ვიცი, რომ ისინი არიან მოწყვეტილი აბსოლუტურად ამ სასკოლო განათლებას, არიან აბსოლუტურად ჩართული სასკოლო განათლებაში და არიან აქტიური წევრები სასკოლო საზოგადოების. ამდენად, მათი მოსმენა, მათი იდეების გაზიარება, ჩემი აზრით, უნდა იყოს უმნიშვნელოვანესი და იმედი მაქვს ეს დროც დადგება და ჩვენ ღია ვართ გუმასპინძლოთ სამთავრობო, არასამთავრობო თუ სხვა დაჯგუფებების წარმომადგენლებს ჩვენს კონფერენციაზე. მადლობა, ვიყავი ჩვენი გაცემის სტუმარი, ჩვენი გაცემა, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი ჰეშტეგია ერთ-ერთი განათლება ჩვენი გაცემის და გავაგრძელებთ ამ საკითხებზე მუშაობას, ანუ ვიგინაძე არაფორმალური განათლების ცენტრის. მადლობა, წარმატებები. დაგემსჯელობით, კარგად გრძანდებოდეთ. და პრეზიდენტი გაცემას დასრულდა. ეს იყო დღეს ბოლო ჰეშტეგი, გადაცემა დაბრუნდება უკვე ხვალ ზუსტად 5 საათზე. ხვალამდე დაგემსჯელობით, გახსოვდეთ, რომ 7 საათი ჰეშტეგის დრო. ნახვამდე.